Selenius Kardis pastaklebis barati gorshi uqe mushaobs baratis mflobelebs gelodebian silamazis tsentrebshi restoranebshi tansatsmulis parfumeriisa da avejis magaziebshi satsurao auzebsa da sastomroebshi samshenoblo da saremonto hipermarketebshi winis marnebsa da qavilebis salonebshi rogor unda visargeblot pastaklebit da rogor gavxtet baratis mflobeli siuzhetshi nakhavt. Selenius Kardis მომხმარებელი ჩვენს რესტორანში არსებულ ყველა სივრცეს და ყველა პროდუქტზე გეკუთვნით მუდმივი ფასდაკლება. Selenius-ის ბარათის წარდგენის შემთხვევაში ჩვენ გთავაზობთ ფასდაკლებას. ჩვენთან სიახლეა, შეგიძლიათ გადაიხადოთ Selenius-ის ბარათი. Selenius Kardis Unikaluri pazdaklebis barati Goris munisipalitetshi ukve amokmeda. Misi gamoqeneba restoranebshi, kafe barebshi, qavilebis salonebshi, silamazisa da estetikis tsentrebshi, satsrao auzebshi da sva atobit kompaniashia shesadzlebeli. Unikaluri shetavazebebi romelsats ekskluzivurat Selenius Kardis momkvareblebistvis kompaniebi aketeben adamianebs shesadzleblobas azlos sasruli produkti shesadzenad rat sheizleba meti tanha dazogon. Selenius-ის ბარათის მფლობელებს შესაძლებლობა აქვთ ჩვენი პარტნიორი კომპანიებში ისარგებლო ფასდაკლებებით და წლების განმავლობაში დაზოგონ საკმაოდ დიდი თანხები, თუმცა არა მარტო გორში, მათ შეუძლიათ მთელი საქართველოს მასშტაბით ისარგებლონ ჩვენი პარტნიორი კომპანიები შეთავაზებებით და ამისთვის აძევნონ თვალი ჩვენს კომპანიის Facebook გვერდს Selenius G-ს და აგრეთვე თვითონ web გვერდს, სადაც კატეგორიების მიხედვით ნახავენ თუ რა შეთავაზებებს თავაზობენ სხვადასხვა კომპანიები. Selenius Barati, წარმატებული ქართული ბიზნესის ასოციაციის პროექტია, რომელიც ქვეყნის მასშტაბით 500-მდე კომპანიას აერთიანებს. ის ქვეყანაში ერთადერთი უნიკალური ფასდაკლების ბარათია, რომლითაც მომხმარებლებს თანხის დიდი ოდენობით დაზოგვა შეუძლია. ბარათის გამოყენებას განსაკუთრებული უპირატესობა ახლა ენიჭება. Машин, როდესაც ის მთავარი დღესასწაული ახლოვდება და ხარჯები ყოველდღიურად იზრდება. მოხარულობა რომ მე და ჩემს მოსწავლეებს, მოსწავლეებს გვართ ამ ბარათის პრობლემები, ეს არის უნიკალური შემოთავაზება და მიხარია რომ ამ ბარათის საშუალებით ჩემ მეგობრებს და ჩემ მოსწავლეებს დაზოგავენ ძალიან საკმაოდ თანხას, მით უმეტეს თუ მოხდებული ეს საწესდაო დღე. ეს ბარათი ძალიან მნიშვნელოვანია ჩემი აზრით, მე ძალიან მიხარია რომ ეს ბარათი უკვე მაქვს და ძალიან იმედი მაქვს რომ ძალიან ბევრი ადამიანს ეკრება. ეს არის სპეციალური შეთავაზების სივრცე, აქ არის ეხლა 200 კომპანია როგორც მახსოვს და კიდე დაემატება ძალიან ბევრი კომპანიები, ეს უნდა ქონდეს ყველა ადამიანს იმისათვის რომ ისარგებლოს ძალიან მაგარი ფასდაკლებები სხვადასხვა კომპანიებში, სხვადასხვა ბრენდებთან. ხო, მნიშვნელოვანია ჩვენი საფულისთვის უნდა გვიდოს ეს ბარათი, იმისათვის რომ ძალიან მაგარი ფასდაკლებები ჰქონდეს. იმისთვის რომ განსაკუთრებული შეთავაზებების სივრცეში მოხვდეთ და უნიკალური ბარათი თქვენი გახდეს, მარტივი სააპლიკაციო ფორმა უნდა შეახსოთ. იგი Selenius G-ზეა განთავსებული. მომხმარებლებს ასევე შეუძლიათ უნიკალური ფასდაკლების ბარათი სულ რაღაც ოცლარად ტელეფონის ნომერზე დარეკვით იყიდონ. რითაც სარგებლობის შესაძლებლობაც თითოეულ ქვენგანს ერთი წლის განმავლობაში ექნება. ხარ Selenius Kardis მომხმარებელი, ტერასა გორში გეკუთვნის მუდმივი ფასდაკლება. ამას გარდა ტერასა გორი Selenius Kardis მომხმარებელს თავაზობს უამრავ პრიზებს, საჩუქრებს და გათამაშებებს. არ გამოგჩათ ეს სიახლეები, გამოკლავთ ტერასა გორის Facebook გვერდს, რათა გაიგოთ თუ რა სიახლეებს, რა საჩუქრებს პირდება ტერასა გორის Selenius Kardis მომხმარებლებს. აი ასეთი ბარათის ფლობელებს მიცეთ გარკვეული ფასდაკლება, ისე და ჩემს დაბალ ფასებს კიდევ დაემატება გარკვეული ფასდაკლება პროცენტულად. ეს მომხმარებლებს შეუძლიათ ისარგებლონ ფასდაკლების ბარათით და მიიღონ ფასდაკლება მათთვის ასურველ ავეჯზე. წარმატებული ქართული ბიზნესის ასოციაციაში გაწევრიანების მსურველთა განაცხადებს კომპანია ყოველდღიურ რეჟიმში იღებს. გამარტივებულია განაცხადის შესების ფორმაც. მარტივი აპლიკაცია geobusinessnews.com-ზეა განთავსებული.
რომლის შესაძლებლად დაინტერესებულ პირს ფილაქსზე ერთი თითის დაჭერი შეუძლია. Projektis mizamia shetnas unikaluri shetavazobas sirtse gaertianos rats sheizleba meti tsarmadebuli kartuli biznesi da momkhmareblebis millioniani baza shetnas rats imas nishnas rom asotsiatsiis tsevri kompaniebs aghnishnuli raodenobis potentsiuri momkhmarebeli eqoleba.